Aggiornatis fare. Пациенция построена с помощью грузового контейнера. Საგარო საქმეთა სამინისტრო აგრძელებს დიპლომატიური კორპუსის ინფორმირებას რეგიონში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, რეგიონის განვითარების პოლიტიკის შესახებ, ასევე პროექტების შესახებ, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა რეგიონში საქართველოსი. დღევანდელი ვიზიტიც გუდაურში ამას ემსახურება. ჩვენ ასევე დაგეგმილი გვაქვს ტურნირი დიპლომატებისთვის და ამასთან ერთად ჩვენ ვაცნობთ იმ პროექტებს, რომელიც სახელმწიფოს ხელშეწყობით და კერძო სექტორის ინიციატივით ვითარდება. ეს პროექტი 6 თვეში განხორციელდა, ის სარგებლობს სახელმწიფოს პროგრამით აწარმოე საქართველოში, ეწვიე საქართველოს პროგრამის დახმარებით და ეს პროექტი კიდევ ერთხელ ცხადყოფს, თუ რამხელა პოტენციალია სახელმწიფოს დახმარებით კერძო სექტორისთვის, ან ბიზნესის განვითარების. გუდაური ვითარდება ძალიან დიდი ტემპებით. მოგეხსენებათ, რომ მთის განვითარება, ეს არის საქართველოს მთავრობის პრიორიტეტი, სამთო კურორტების განვითარება და ჩვენ ამისათვის ვაკეთებთ მაქსიმუმს. ჩვენ 2014 წლისთან შედარებით 2016 წელს ადჯერ არის მთაში ვიზიტორების რაოდენობა გაზრდილი. 2016 წელთან შედარებით 2017 წლის იანვარში 55%-ით არის გაზრდილი ტურისტების რაოდენობა, რაც ადასტურებს ძალიან დიდ პოტენციალს რეგიონისა. ასევე ჩვენ საქართველოს მთავრობამ და ადგილობრივმა ხელისუფლებამ ერთად ძალიან სახელოვან კანადურ კომპანიასთან ერთად დაიწყო მუშაობა განვითარების გეგმაზე. ეს გეგმა ხელშეუწყობს ამ კურორტის ძალიან მაღალი დონის კურორტად ჩამოყალიბებას და კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვას. დიპლომატიური კორპუსი ეცნობა ადგილზე მიმდინარე პროცესებს. ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ვრცელდება ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში და ეს ხელს უწყობს კიდევ უფრო მეტი ტურისტის მოზიდვას საქართველოში, ასევე მეტი უცხოური ინვესტიციის მოზიდვას საქართველოში. Soon becoming a leading ski resort in Europe. So that's good. That's a positive start. And then we also today have a ski race, ski competition. The first, we hope, annual ski competition between the diplomatic corps on one side and the Ministry of Foreign Affairs and the government on the other. It's going to be a fun competition, obviously. We have trophies and somebody's going to win. Not me, I should think. I'll be participating, but I'm not sure I can confidently say that I'm going to be winning today, but it'll be a really fun event. We've had a great turnout. A lot of people are here in Gudauri. So it'll be competition, it'll be fun, and also it's fantastic for international relations, bringing people together, the diplomatic community, the government, and so on. Sastumro Gudaurini aris 60 nomriani, 60 esegi 50 standarduli nomeri, 10 nomeri shedarebit gaumjobesebuli da kargi nomeria. Sastumro ashenda atsarmoi sakartvelos an umaspindle sakartvelos programis pargleshi, es mitsa shevisqidet 7 tvis tsin 8 tvis tsin aukcionze da მოვასწარით 6 თვე ნახევარში გაკეთება. მე თვითონ ვარ ერთ-ერთი დამფუძნებელი და პარტნიორი სასტუმრო ივერიაინის, რომელიც თბილისში არის და გვინდოდა ეხლაც გვინდა რომ გავაკეთოთ, რომ არ იყოს მარტო თბილისისთვის ჩვენი სასტუმროები. იქნება აქ არის გუდაურში, იქნება აუცილებლად ბაკურიანში, გვინდა ბათუმშიც გაკეთება. ანუ ტურისტი რო ჩამოვა საქართველოში, ყველგან მოახერხოს დასვენება ჩვენ სასტუმროში. სასტუმრო ხა დაგათვალიერებს საკმაოდ კომფორტული არის. არის ლიფტები, შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის ნომრები ადაპტირებული არის, აქვს საუნა, სამასაჟო ოთახი და რაც თავარი არის, გამოვიყენეთ ეს.
ინვესტიცია დაახლოებით 30000 დოლარია საქართველოში ერთი ნომრის ღირებულება დაახლოებით ესე შეიძლება ჩვენ ცოტა რაღაც ეკონომიკა გავაკეთეთ მაგრამ თავარი რაც მინდა აღნიშნო და რატომაც წამოვედით რეგიონში ეს არის რომ არსებობს ეგეთი პროგრამა უმასპინძლეს საქართველოში 9.5 მილიონი დოლარი 2 წლით უპროცენტოდ უპროცენტოდ სახელმწიფო ფარავს ამ პროცენტებს თუმცა თული რომ ესე იგი პირველივე როგორც კი მივიღე ჩვენ ეს კრედიტი ხელფასებად გაიცა ეგრევე ეს თანხა და 20% საშემოსავლო სახით სახელმწიფოს ეგრევე დაუბრუნდა და რომელიც თული რომ უფრო მეტია კიდევაც რასაც პროცენტებს გადაიხდის და ამის გარდა ყოველთვიურად მარტო საშემოსავლო გადასახადი რასაც ჩვენ უნდა გადავიხადო და დასაქმებული ყავს 55 თანამშრომელი და სახელმწიფო მარტო საშემოსავლო გადასახადი არის თვეში დაახლოებით 10000 ლარი რა და ვფიქრობ რომ აბსოლუტურად რო არ ყოფილიყო ეს პროგრამა ალბათ ძალიან დავფიქრდებოდით იმიტომ რომ აკაშენება უფრო რთულია ვიდრე თბილისში ახალი სასტუმროს 4-სლოვიანი ახალი სასტუმროს გახსნით გამოჩნდა ორი რამე პირველი რომ გუდაურში ყველა ადგილი კარგია და მეორე რომ საქართველოს მაღალმთიანი რეგიონების კურორტებში გუდაური მომავალია და დარწმუნებული ვარ ეს ახალი სასტუმრო თავისი ვიზიტორებით უკვე დაჯავშნულია როგორც გეუბნება სასტუმროს მესაკუთრე თლიანად მთელი გაზაფხულის და გაზაფხულის სეზონი და ზაფხულის 70% უკვე დაჯავშნულია და ჩვენი ამბიციაა რომ გუდაური ვაქციოთ 4 სეზონის კურორტად სადაც დღეს თუ 5000 საწოლი გვაქვს მინდა 2-3 წელში გავიდეთ 20000 საწოლზე რას ნიშნავს იმას რომ ჩვენ მივიღებთ სულეთ ახალ урბანისტულ კურორტს რომელიც იქნება ყველაზე ახლო მდებარე დედაქალაქთან და აქედან გამომდინარე ყველაზე მოთხოვნილებადი ზამთრის და ზაფხულის დასვენებისთვის